იმერეთი ყველა იმ სახელმწიფო პროგრამაშია ჩართული, რომლებიც სოფლის მეურნეობის განვითარების მიზნით ხორციელდება. ამის შესახებ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ ქუთაისში ვიზიტისას ისაუბრა. სოლომონ პავლიაშვილი ყურადღებას ამახვილებს პროგრამებზე დანერგე მომავალი და შეღავათიანი აგროკრედიტი, რომელიც მიზნად ისახავს სოფლის მეურნეობის პირველადი წარმოების გადამამუშავებელი და შენახვა რეალიზაციის საწარმოო პროცესების ხელშეწყობას. ძალიან მრავალფეროვანი პროგრამები ხორციელდება, მათ შორის იმერეთის რეგიონში. თქვენ ალბათ ის ძალიან კარგად რომ მოცვის, ხარდაჭერი პროგრამა იყო და ძალიან კარგად იმუშავა. წყალტუბოს მუნიციპალიტეტში შეგიძლიათ და მიხვიდეთ ნახოთ. ასევე დანერგე მომავალში სხვადასხვა მიმართულებაში მრავალწლიან ნარგავებზე მუშაობს ეს პროგრამა. ასევე არის შეღავათიანი აგროკრედიტი. ალბათ უყურებ თქვენ რომ ფაროსანასთან წინააღმდეგ ბრძოლა როგორ მასიურად ხე ეხმარება სახელმწიფო და კიდევ არსებობს შეღავათიანი აგროკრედიტები, რომელსაც სწორედ ახორციელებს სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტო და სხვადასხვა პროგრამები, რომელიც შეიძლება ის იყოს სამაცივრე, გადამამუშავებელი საწარმოები და უამრავი სხვა რა. ამიტომ ჩვენ მზათა ვართ ნებისმიერი ფერმერი, ნებისმიერი ბენეფიციარი მივიღოთ, არსებობს ექსტენსიის სამსახური რეგიონში, გაუწიოს კონსულტაცია და ხოლმე სახელმწიფო დაეხმარება.